ამაზე ვინც არ გამოგვუცვლიათ, ალბათ კაი ხანია. დაგვხვდა აგერ ეს სიტუაცია. გავიცარათ გატანილი მაგათი. ეს ხანს მაინც დავლევდი. ხო, ეს აგერ, ეს გაფუჭებული. რაღაცები სავსეა ეს. არცე, აი გაფუჭებულია დუში. ჭუჭელი ნახეთ, შეიძლება დასანახად გარეცხეს. ეს როგორ არის? სიგარეტის, ეს არ ვიცი რა. გერმანიაში და პირველ დღეს გავატარებთ სასტუმროში, როგორც ვითხრა დამსაქმებელმა. რას იტყვი? მოგეწონა მთანა? კაი იყო. კაი იყო, უკეთესი შეიძლება წელი მეტი. მაგ ახლა არ ვიცი. მაგ იმის ბრალია თვითონ სკამი. შენთვის არის ტოპ 1 დღე და რაც ეს იმიტომ რომ პირველია. პირველი იყო, ხო? ჩემ ფრენებს შორის პირველი. ტურბულენტობა მხოლოდ გაშინდა. ცოტა. ისე ძალიან ძვირიც არ იყო სად მგონი. რა, მე არ მიღია. რაღაც ეს არის ძმა. ბარს რა უნდა სიგარეტი? Eine Kopie? Eine Kopie? გამოწე. აი შენ ჩემ და იმედია სასტუმროში ინტერნეტი ექნება. იმედია. ეს კი არის. ფასიანი თუ იყო მერე ნახე. რა ვიცი. ამ ნატრებია გერმანიის ხედები. არა საქართველოს მთები ჯობია მაინც. მოვედი სასტუმროში, ასე გამოიყურება. ხო, საკმაოდ ლამაზია სხვათა შორის. ოთახის ნომერი 106, იდეალური. მერე შევალ და დაგათვალიერებინებთ მაგასაც. ეს თურქული რესტორანია და თურქული ის აქვს, რა ქვია. თურქებს აქვს მენიუში რა აქვს. აჭარული რო აჩვენეთ, ეგ ოჩვენია რაღაცა. ჯერ გადაცხადე. თუ რამე მადონას დაურეკავ მე. მატიასია? აუ. არა ბიჭებო, რაც არ უნდა მოხდეს, აი ეს არ ჭამოთ არც ერთ რესტორანში. ეს არის მატიასი რა. აკრძალული ქმნილება. შხამიანია? არა, არა, ხელით წურავ. ოკეი, გასაგებია. Entschuldigung შეგიძლია და ჩემი. უფასოდ ვჭამეთ, საჭმელი არ მოგვეწონა, მაგრამ. კაც იყო კაი. აი ეს არის ჩემი ნომერი. არ ვიცი. ორიანი საწოლი გარაჟი. ორიანი შემომიშვეს მარტო იმის. ტელევიზორი აქეთ. პატარა მაგიდა. აქ მინი ბარი უნდა იყოს ეს. Hello. ცარიელია. აუ, ვენტილატორიც ყოფილა აქ. ისე ოღონდ სარკის თემა არის. და აქეთ სველი წერტილი. საკმაოდ კომფორტულია სხვათა შორის, რა ვიცი. დაჟე ფენიც მაქვს აგე. ვიბანავებ. თუმცა დღეს ბანაობის თავი ნაღდად არა მაქვს ახლა. გამოიწერეთ არხი. და დაალაიქეთ ეს ვიდეო, რომ ნახოთ. რაები მოხდება გერმანიაში, სიმონ. აბაი. ხო, ეხლა საჭმელს შევჭამთ ქვემოთ რესტორანში. მერე მოვა მძღოლი და წაგვიყვანს ოფისში, სამსახურს გვანახებენ და მერე წავალთ ვერჰაუსში, სიმონ. გარეთ განახებთ ეხლა რესტორანის თემა, თურქული რესტორანია რა. აგი. სადაც გუშინ ვიჯექით. კაციშვილი არ მოძრაობს ჯერ გარეთ. მაგარი ნაგავი საჭმელი აქვთ, მაგრამ სხვა არაფერი. ისე რო იცოდეთ, პირველად ვიყავი სასტუმროში მარტო რა და გასწორა ხო იცი? კაი თემა არის. წააგო და ყველაფერი რო დაარღვინა, აი რომ დროს არსებოდა ვერ გადავიქცე. მერე გამოყვება, მაგრამ კობრა კაიში და რაღაცა. კაი, ეგ არ გასწორ. მამენ ფუტკარი არა არის. არა. რამდენი ხარ და მე გარი მელახელა. იანგარი ძალიან მაგარი. ჩარზოლი ვერ არის, მაგრამ რამდენად ძალიან დიახ. მაღალი ხარ. თადეთ ეგრე არ გინდა ახლა გვერდებზე არ არ გინდა გადმოგვიმღეროთ თადეთ. არ გინდა? არ გადმოაბრუნო, არა, არა. ადამიანად თადეთ. თქვენ უნდა გამოაცნობეთ. ემას ხო? ბაჰამონდეს და ემატა უიექი რა. რაღაცა. ეს ნაფოს. რა მაღალი. ზოგიერთსაც ვეჩხუბე, ეგეც შეიძლება მაგანას განაპირობა, ეგ არ მაგრამ ძალიან დიდი პროსტა არ გეიხე სად გვერდ. 25 ნოდარ ეს მეორე მსხვერპლი ყავს უკვე. პროსტა ანუ ისეთ აი ზეგ მიკროლი არ პროსტა. საერთო ჯობია მაინც. გადმოაბრუნეთ თადეთ ცოტა ხანი. არ გაიხეს ნენა. სანამ დაიყო. ბინის გამო რაღაცა. არა, ხო ჩემ მაგასა და უსმენ და ხო არ მინდა ხო. ბილის პასტასთან რაღაცა. ნექტარი გამოვუშვა. ჯაგრში წამოღებული მაქვს. ბილი ჯაგრის. კი, რა. სიო. მეორე ტრუბი. ის გამოვატრიალებთ. 2-0. ისწავლიან ჭკუას. და ჭიქებით რო ითვლი? მაგის სადმე არ გვიცი. ხო რა ამის ფეხმობაზე პირველ. მაგარ საშინელებაში გავიჩიტეთ ხალხო რა. რაღაცა სანაგვეში მოგვიყვანეს რა. იქ ისე რომ ჩვენ აქ გამჭერებელი არ ვართ რა, ყველაფერი დალეცილია. აქ გამჩერებლები არა ვართ რა. საშინელი სიტუაცია არის. ნარკომანები და ლოთები არიან რა, რაღაცა უკრაინელები თუ რუსები, ანუ ძალიან ცუდი ამბავია რა. არ ვიცი. ეხლა დავუკავშირდით რა დამსაქმებელს რა. უჭველი უნდა გადავიდეთ აქედან რა, აქ სამი თვე ნაღდად ვერ გავჩერდებით. ძალიან ცუდი სიტუაციაა. ქვეთ ვაფშე არ ვარ და არც დუში. დუში ვაფშე არ ვარ აი რამდენი სოფა. არა, იმას. არ არისო დუშიო ვაფშე არ არის. ის შლანგია მარტო. შლანგიაო, შლანგიო, დუში არ არისო. შუქის სამთები ნახე? დამცავი კი არა. აუ იქ წამო ქვევით. არ მაქვს ნერვიოზი ხარ არ გინდათ? კარგად იყავ. სად ჩავიდეთ? ჰაერზე ჩავიდეთ. ბიჭო, მთავარი კარის გასაღები არ გვაქვს. ხო, ვიღაცა რო წავიდეს, ე არა, ვაფშე რო არ ეგონოთ, ანუ ისე იყურებიან, შეიძლება ხვალ არ ახსოვდეთ ვინ ხართ, რა ხართ, თუ ხართ ოთახში ვაფშე შეიძლება შემოვიდეთ ტრუსიკი და ასე იმას. ის ქალი ისე იყურებოდა, უჭველი წყნარი უნდოდა რა მაგას. ყვითელი ქონდა ხელები ნარკოტიკის და პლანის და იმის ნაწლები. გაუთეთრე. რა? გაუთეთრე. ბიჭო, მაგის გასათეთრებელიც არა, საყონის საპონია, იგი არაა და ტუალეტის ქაღალდი არაა რა. გაუთეთრო არა იგი. არაფერი არ დაგტომთ ეს სახლში რა, რაღაცა ეგაა ხო? რა ვიცით რომ ის გასაღებიც არა აქვთ. მეორე დუპლიკატი ხო? ამასთან ვაფშე ღია კარების აქვს, კარები აქვს. მინაა და არ იკეტებაო, ერთი კარებიო. არა, მე კიდე ჩვენი კიდე. არ ვიცით მამა რა. მართლა არ ვიცი რა გითხრა. მიდი და მე დავრეკავ. ხო. გა დი გა და დე დი ჩვენ თუ ვიქნებით აქ ვიყოთ რა. ბიჭო, არა, ერთი დღე გავჩერდები როგორ იცი, აი არ დავიძინე. ასე არ დავიძინოთ დღეს. მორიგეობით. არა, მე ვერ დავგებ თავს, ვარიანტი არა, ასე დავიძინე რა. ხო, მაშინ. 24 საათიან სამსახურში მე მიმუშავია. ლეიბები ამოვიტანოთ ნოდარი აქ დავჭირთ. არა, აგერ დაჯე ნოდარისაც უმუშავია 24 საათიან, ეგ ღამის სმენაზე ნამუშევარი არა. შენ არ გიმუშავია? არა, ღამის სმენა რაღაც. შენ დაიცე. ჩვენ გავკეთე სიტკარები რამე არ იქნება, მაგრამ დანა არ შემეიტანებს. ანუ დღეს მშივრები უნდა ვიყოთ, ხვალას? კიდე კაი ის. რაღაცეები. აი წავალთ ნიურნბერგის ბაჰნჰოფზე და ტყე არის გარეთ იმენა. ბევრ ტყეში ვართ. რაღაცა უნდა უშველოთ ჩვენ თავს, თორე ამათ ვაფშე ფეხებზე ვკიდივართ. აბა ნუ არ არის. მაცივარს ვერ გამოვიყენებთ. როგორც საშინელი სიტუაცია არის. რა ვიცი ამაზე ვინი არ გამოგვიცვლიათ ალბათ კაი ხანია. დაგვხვდა აგერ ეს სიტუაცია. მათ გავიცარათ გატანილი მათი. ეს ხაზს მაინც დავლებდი. ხო, ეს აგერ აქ კაი, რა ვიცი, ნაგავიც. კურტკა ეს ვისი არ ვიცი. სასმელები აქ ნასვამი, რავი, ჭიქები. ეს ბუზებით არის სავსე, ბუზებით სავსე, ეს გარედანაა გატეხილი, მაგრამ რა ვიცი, შიგნიდან ხო რა, კაროჩე, გარედან გატეხილია და შიგნიდანაც არ აკლია რო დაარტყას ვინმე რამე. მოკლედ დღეს ვერ ვიზინებთ რა. ეს კიდევ აი გარედან. არ ვიცით რა, კაროჩე. ნივთების დატოვებას გვეშინია არ მოყვა რა. ხო. ეს ჩართული ხო არა კიდე კაი. არ ვიცი, სუნიც საშინელი მაგას თავი დავანებოთ. ხო, სკამიც ხო. ოფისში ეს ტრუსიკი ვისია? ეს ჩამოვარდნილი. მოდის ვაფშე. წყალი მოდის კიდე კაი. საპირფარეშო სისტემა, რავი, ქაღალდი არა კაი, მაგრამ ეს გაფუჭებული. ქაღალდები სავსეა ეს. არც აი გაფუჭებულია დუში. ტუალეტის ქაღალდებიც არ აქვს გატანილი. აი, მაგი შეიძლება ჩვენი უნდა გვიყოს, მაგრამ აი სამზარეულოში რომ მოვედით სამზარეულოში დაურეცხაო ჭუჭელი ნახეთ, შეიძლება დასანახად გარეცხეს. ეს როგორ არის? სიგარეტისა ეს არ ვიცი რა ის. მაცივარის არის ვაფშე? ეს არის. ესა მაცივარი? ხო. აა, მე კარაგა მეგონი. ასეთი მაცივარები? ნუ ხო, აი მაცივარს. მე მგონი არავინ არ იყენებს. რაღაცა გამოწვინდა, მაგრამ აქანაირ ხალხი ცხოვრობს, მე მგონი შედე პროდუქტი აღარ დახვდება არაფერი. რა ვიცი, მეტი რა ვთქვათ. აი, კარები იკეტება. აი, მადლობთ. სუნი, აი შმორის სუნია რა და აი ეს ამდენი არ ვიცი, რა ვიცი. გადაშალე მაგ ვაფშე. ეს ახალი ნაწოლია ვიღაცა. აქ მოჭრილი სექსი ქონდათ და მე კაი, რა სიტყვა. სამუშაო იგივეა რაც წინა წელს მქონდა რა, ზუსტად იგივე რაღაცებს ვაკეთებდი. ოღონდ უფრო მსუბუქი რაღაცეები იყო. ტანსაცმელი იყო ის. ეგ საკემპინგო ნივთები არის ეხლა. მაგდენი რო შემიძლოს, კაროჩე, ფეხბურთს ვითამაშებ, კი არა, დავბრუნდი. ბიჭო 80 ევროიანი ფეხსაცმელები გავაფუჭე. ახალი არ მომცეს. რა? მაინც იქნება. აგერ ესეთი კარხანაა რა, საწყობი. ბერგერი. ხოლმე ეს პიარი არ არის, არ გამოიწეროთ არაფერი, იცოდეთ ჩემი საზიდია მაგ. მოკლედ 4 დღის განმავლობაში არც ვიდეო აღარ დამიდია, იმიტომ რომ ერთ და იგივე რამეებს ვაკეთებდით, ძირითადად გაღვიძების შემდეგ უბრალოდ გარეთ გავდივართ. ეს არის ჩვენი მარშრუტი, რითიც დავდივართ ყოველ დღე სამსახურში. მძღოლი ჩვენთან ერთად ცხოვრობს სახლში. და თუ მძღოლს არ ცალია, მაშინ სხვა მძღოლი მოდის და მივყავართ, ასე რომ სამსახურში წასვლაზე პრობლემა არა გვაქვს. ყოველ დღე ასე მივდივართ 11-15 წუთზე. როცა დილით ისეთ დაღლილები ვართ, საუზმეს ვერ ვახერხებთ. მოკლედ სოფელი ასე გამოიყურება სადაც ვართ ეხლა. არიდან საკმაოდ ლამაზი ადგილია რა. პროსტა სახლში არის არეულობა დიდი ძალიან. მაგერ ირმების ნიშანიც არის. შეიძლება გზაზე გადაგირბინონ. მოკლედ სანამ სამსახურში წავალთ, ჯერ მაღაზიაში ვატარებენ ყოველ დღე, სადაც საჭმელს ყიდულობთ, რომელსაც სამსახურში ვჭამთ. მოკლედ ასეთია სამსახური რა. ეს სექციის ნომრები მაქვს, მივდივარ და ვიღებ ნივთებს ეგ ამ ვაგონს ვავსებ ხოლმე. ცოტა მძიმე არის და საშინელიც ასევე. მოკლედ ეხლა ვლაგდები ისევ. რო ხვალ გადავიდეთ ახალ ლამაზ ბინაში და ეს საშინელება უკან მოვიტოვოთ რა. ერთადერთი ახლა რა პრობლემაც გვექმნება, ეს არის ტრანსპორტის თემა. ორშაბათს მუშაობას ვიწყებთ 5 საათზე და მანქანა მოგვაკითხავს თუ არა დაზუსტებული ინფორმაცია არ გვაქვს მაგაზე და აი მად ცოტა დაგვერხა. მაგრამ რამენაირად მივართ კაცო ორშაბათს სამსახურში, პრობლემა არ არის და მერე გაარკვევენ მანქანის საკითხს ზუსტად. ჩავბარგდით უკვე. ყველაფერი მზად არის. გავდივართ სახლიდან და ახალ სახლში რომ მივალთ იქედან განახავ ყველაფერს. ხეხით რამდენი ხანი უნდა ვიაროთ ახლა? ბიჭო 1 კილომეტრი ახლოებით. ხო, ცოტა მეტი. 1 კილომეტრი ფეხით და მერე გავყვებით ტაქსს. ტაქსს რაც გამოგვართმევს მაგაშია საქმე. რო იცი? 10 ევრო. წინაზე მასე გამოვიდა. კაცზე 10 ევრო? არა. ორი კაცი ამოვიდა ჯამში უნდა. კარგი. სამა მოდი აგ. მოდი აგ. რამდენი მეტრი დარჩა გასავლელი? სადღაც 500 მაინც, ანუ 400. კაროჩე 8 კილოიანი ჩანთა და ეს პარკი რამდენი იქნება ახლა ლიტრები, წყლები გვიდევს შიგნით. 1 კილომეტრი უნდა ვიარო ასე. ბეჭები უკვე მაგრად მტკივა. მაგრამ გაუძლებ ძმა. თქვენ მთავარია დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. აბა ჰე. ის ახლა მე ტაქსით არ მივიდი. პატარა შესვენება გვაქვს. გითხრა ამან ჩვენ რა გვიწევს ახლა რა უნდა გავაკეთოთ? ვინ? მიხარი? საღამოს კაროჩე. უნდა წავიდეთ ჩვენ ეგ რა ქვია ობერპლაცის ბაჰნჰოფზე. იქანა ობერპლაცის ბაჰნჰოფზე ვიქნებით დაახლოებით 2 საათისთვის, შუაღამის 2 საათისთვის. და მერე 5 კილომეტრი ფეხით უნდა გავიდეთ და სამსახურამდე მივიდეთ. ტაქსი არ არის იმ რეგიონში გასტუმრობილი. რა ვქნათ მაგათ? იმიტომ რომ თუ დაუცადეთ ვიღაცის გამოვლა, შეიძლება არც ვიცით გამოგვივლიან თუ არა. ისე შეხედე რა მაინტერესებს ერთ წემ ნოდო და არ თქვა ხა იქ. ანუ ხო თქვა რომ ანუ ზოგადად ჩვენ სამსახურში უნდა ვიაროთ წინ მანქანით. ხო. შეხედე ვთქვათ ხვალ რო უთხრათ ჩვენ რომ შეცვლილი იყო სახლი, რო შევიცვალეთ სახლი და ვთქვათ ვერ მივედით სამსახურში დაუშვათ. გამორიცხა. ჯერ ერთხელ მომივიდა მესმას რომ ვერ მივედი სამსახურში და მეორე დღეს ვუთხარ რომ ცუდად ვიყავი მეთქი და შვებულება გავაფორმები იმ დღეზე. ოთხივე ცუდად გავხდით მე. ოთხივეზე არ გამომასე, მაგრამ რამეს მე ვიფიქრე. არა, მაგრამ ტრანსპორტის გამო ჯობია რომ უთხრა რომ ველოდებოდით მოკითხვას, ვთქვათ. ბიჭო გითხრა არ დააგვიანოს სიმონი რაღა. მაგი მერე ირინამ გვითხრა. გავრიცხეთ მან. რა? ნო, წავიდე და კი დიდი ხანი მოგვიწევს, რა ქვია, ესე ვთქვათ. წავალთ აღფეხთ ბაგი მაინც აღარ გვექნება მე. შენ ჩემო სახლის გარეთ გვიწევს, მე ძალიან დიდი ხანი იყო. ბიჭო, ბაუჰაუსზე გავჩერდე. ძილიც არ გვიწერიან დღეს, ხო? ანუ მივიდეთ კაროჩე საკმაოდ რა. ვაფშე იმან მოწერა რა მე. ეჩემა სადაც მას თუ ნახე და ტაქსი არის და გაურისქოთ ერთი მაგის 100 ევრო, მაგის დედაც 150 ევრო მოთხოვა შეჩემო. ბიჭო, იქნება არ მოდის ე ტაქსი, ღამე არ მოდის უმეტეს. ბიჭო, თბილისში მოდის ღამე. ვაი ვა. გამეიხედა პროსტა. ავმართვიე ტელეფონი. კაროჩე, სულ მაინტერესებდა ხოლმე ეს ტიპები რას გრძნობდნენ. რაღაცა უზარმაზარი ბარგით რომ მოძრაობენ შუა გზაზე რა. კაციშვილი რო არ უჩერებს რა. მაგარი ცოდვები ყოფილა სიმონ. რა გამომაცდებია ცხოვრება მახლა ეგეც. სიგნალი არ იჭერს. მის გროსე. M-a bucurat bine ce simțeam altfel zilele, ce viață, ce liniște. გუშველა კაროჩე მოგვაკითხა ბენ. მე არ გამიგებ. Las mazo. Las malo. N-aveam nicio supărare. Mă bucuram din orice, simțeam altfel zilele, ce viață, ce liniște. მოქმედი ვერ ჭერან. ეგ შევიდა უკან ჩვენ სახლამდე. ვერ ჭერან. უნგარიში, ვა ვა. English. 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 მოთქვა საქართველოდან ვართ ხო? Sit down. Mit Karte? Cash. Cash. Hier. Hier ein. Jetzt musst du hier was eingeben. 1 euro. 10 Euro rein. 10 ევრო უნდა. 10? Ja. Warte mal, bitte geben Sie Ihre ბიჭო, ხვალაც siebenstellige Geheimnummer ein. Nee, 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 zurück. ხვალაც გვინდა და მერე სხვა დაგვჭირდება. Nix მე სხვა Kartenzahlung. შაროდი მექნება, რა ქვია. 24 მოვიდა. ბიჭო, მერე სხვა დაგვჭირდება. Gutschein. ბიჭო იყიდი ათი შენ ეს თუ რა. 31-მდე იქნება რაღაც. Banknote. Okay, Erst mal rein. Okay, I understand. 87 Aha, Euro. okay. აი, მოდი მას. Thanks. Ja, მოკლედ მოვედით სახლში როგორც იქნა და ეხლა განახებთ რა სილამაზე გვაქვს აქ, კაროჩე. ნომერი 2-ია ჩვენი ბინის ნომერი. აქეთ გვაქვს ჭურჭლის სარეცხი, ეგერ რაკოვინა, ეგერ სარეცხი მანქანა, ეგერ პატარა მაცივარი, ჭურჭელი, ტაფა გვაქვს ჩვენი სიმონ, კარადები. აქეთ ტელევიზორის ადგილი, მაგრამ ტელევიზორი არ გვაქვს ჯერ, ბაგი და დივანი, ერთ კაცს აქ ეძინება და აქეთ სამი კაცის ლოგინია. საერთო ჯამში ყველაფერი კარგად არის რა. ღამის 4:30-ზე ტაქსით მივდივართ სამსახურში. მედიერი. რა ჯობია ბიჭო ღამის 4 საათზე სამსახურში რომ მოხვალ, ა? ხო არ კაი? ბიჭო, ეს კი არა, ვიცი. შევიდეთ? შევიდეთ, კაცო. ბიჭო, რამე არ თქვა. ყავა დავლიოთ, რა უნდა თქვან ძმა? ბიჭო, რამე არ თქვა, შესვლა. არ მუშაობს. არა, რამე, ხო. მოკლედ სიტუაცია ეხლა შედარებით გამოსწორებულია, რა თქმა უნდა. შედარებით რა გამოსწორებულია. ახალ სახლში ვართ გადმოსულები, აგერ ამხელა ბინაში. და ამ ბინაში ერთი ოთახი გვაქვს, სადაც ოთხი კაცი ვეტევით რა. სამსახურმა მანქანაც გამოგვიყო. Volkswagen-ი, აგერ. და ამით ვმოძრაობთ. ქალაქში, სამსახურში რა, მაღაზიებში. თემები არის რა. ეხლა პროსტა პირდაპირ სამსახური, სახლი რა, სხვა არაფერი იზრობა და ამ შაბათკვირას გავალ სადმე და შემდეგ ვიდეოში ნახავთ ამ ყველაფერს. ასე რომ არ გამოტოვოთ, აუცილებლად დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. აბა ჰი..